თქვენ უყურებთ მეცხრე არც 9 საათზე ერევნის მატენადარანი მსოფლიოს უძველეს ხელნაწერთა ყველაზე დიდი საცავია. დღეს იქ როგორც მუზეუმი, ასევე უძველეს მონუსკრიპტთა, შემსწავლელი, სამეცნიერო-კვევითი ინსტიტუტი მოქმედებს. საარქივო, საცავი, რომელშიც 33 ასომთავრული და ხუცური ხელნაწერია დაცული სპეციალურად ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიხსნა. ერევნის მატენადარანი ამ საგანმანათლებლო ცენტრის შესახებ ცნობები სათავეს მე-5 საუკუნიდან იღებს. აქ მსოფლიოში არსებულ უძველეს ხელნაწერთა ყველაზე დიდი კოლექციაა. ხვდებით არისტოტელეს, ავიცენას, ხორენაცის, თეონ ალექსანდრიელის და დიონისე თრაკიელის ნაშრომებს. აქვეა დაცული მუშის ცნობილი ჰომელარიუმი. უნიკალურ კოლექციაში ქართული ხელნაწერებიც ინახება. მატენადარანის კოლექციაში 18500 ნიმუშია. აქ ინახება უძველესი სპარსული, არაბული, ბერძნული, ლათინური, სომხური, სლავური, მათ შორის ქართული გამოცემები. ქართული კოლექცია 33 სრული და 17 ფრაგმენტული ხელნაწერისგან შედგება. ზუსტად ეს არის საქართველოს ისტორიის ხუცური ხელნაწერის ფრაგმენტი, რომელიც თამარის მეფობისას მე-12 საუკუნეში შეიქმნა. ეს კი მე-15 საუკუნის ხელნაწერია, რომელშიც შემონახულია უძველესი ყაროს ალფაბეტები. აი ზუსტად ამ ნაწილში ხუცური ანბანი აქ კი კავკასიური ალბანეთის დამწერლობა ჩანს. საარქივო საცავი სპეციალურად ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიხსნა. ტემპერატურული რეჟიმის დაცვით აქ 100000-მდე ისტორიული დოკუმენტი ინახება. ბიბლიოთეკაში თავმოყრილია იშვიათ გამოცემათა ეგზემპლიარებიც. გარდა უნიკალური მონუსკრიპტებისა, ამ საცავში ასევე დაცულია 150000-ზე მეტი წიგნი, რომელთა შორის ქართულებსაც ხვდებით. მატენადარანის სარესტავრაციო ლაბორატორია. ეს წიგნი 1329 წლით დათარიღებული ფსალმუნია. ვასპურაკანული სკოლის მოხატულობას კონსერვაცია უტარდება. მატენადარანის სარესტავრაციო ლაბორატორიაში სხვადასხვა ენაზე შესრულებული ხელნაწერები შემოდის. სულ ახლახა დავასრულეთ 180 ებრაული თორას რესტავრაცია. მანამდე საკონსერვაციო სამუშაოები შუა საუკუნეებში შესრულებულ ქართულ ხელნაწერებსაც ჩაუტარეთ. სარემონტო სამუშაოების დასრულებისთანავე 28 მაისს მატენადარანის ძირითადი დარბაზის საზეიმო გახსნაა დაგეგმილი. ხელნაწერთა სრული კოლექცია ამჟამად კომპლექსის სხვადასხვა შენობებშია გადანაწილებული.